Sustadat sâmbătă săcătetru tăzărși și am obținut da porțiomisă da păcurianis mitropolit meu pe serafime romelmat tsminda mitzidan Ierusalimidan ce am obținut da tăi brevit setzchli. Rad Robert Segan mugaxenet kidev ertkhel dadastureba martmaidebeli ceshmaritebis arametu dghevandeli dges soredats rom gansakutrebulia am khtaebrivi tsetskhlit radganats chven vitsit rom khtaebrivi tsetskhli gadmodis mkholod da mkholod avdgoma dges ay am tsqinvale dges da gadmodis sored mashin rodesats chven martmaidebeli khristianebi დღესასწაულობ და ზეინობ აი ამ წინვალე აღდგომის დღესასწაულს. აი თქვენ უკვე გესმით ზარების რეკვის ხმა, რაც მომასწავებელია იმისა, რომ სულ რამოდენიმე წუთში დაიწყება ლიტანიობა ტაძარი დაიცლება ხალხისგან. ჩვენ ვიცით, რომ ტაძარი სიმბოლურად განასახიერებს სამოთხეს და როგორც მაცხოვრის აღდგომამდე სამოთხის კარი იყო ყველასთვის დახშული, შესაბამისად ყველა ადამიანი გადის გარეთ და იხურება ტაძრის კარები და მას შემდგომ რაც სასულიერო დასი და მრევლი სამგზის გარშემოულიან ტაძარს, რაც სიმბოლური მიმანიშნებელია იმისა, რომ მაცხოვარი სამ დღე იმყოფებოდა საფლავად და მესამე დღეს აღდგა, და სწორედ აი ამ ლიტანიობის, ანუ აი ამ გარშემოულის შემდგომ გაიღება კვლავ აღსავლის კარი, ისე როგორც უფალმა თავისი აღდგომით განაღო სამოთხის კარი და ჯოჯოხეთით აღმოიყვანა მართალთა სულები და დაუმკვიდრა მათ სასუფეველი. სასულიერო პირები იერარქიის მიხედვით გამოემართებიან, ჯერ მოდიან დიაკვნები სტიქაროსნებთან ერთად, აქვე უნდა აღინიშნოს, რომ სწორედაც მისი უწმინდესობის პატრიარქობის პერიოდში ასე მრავლად არიან წმინდა ტაძრებში სტიქაროსნები, დიაკვნები და სასულიერო პირები. Ierusalimidan ჩამოვიდა ხელთუქმელი ცეცხლი, ღმერთმა დაღლოცოთ, ქრისტე აღსდგა, ქრისტე აღსდგა, ქრისტე აღსდგა. ჩვენ შევერთეთ ამ დიდ სიხარულს, ქრისტე აღდგა, დღევანდელი დღის მადლი აი ამ ღვთაებრივი ცეცხლის და აი ამ ჭეშმარიტების მადლი შეგეწიოთ თითოეულ თქვენთაგანს და სრულიად საქართველოს მთელს მართლმადიდებელ სამყაროს. ქრისტე აღდგა მკვდრეთით, სიკვდილითა სიკვდილისა დამთრგუნველი და საფლავების შინათა ცხოვრების მინიჭებელი. ეს მართლაც ძველი საგალობელი ეკლესიას თვით მოციქულებმა უბოძეს. სახარებასთან ერთად მას სანუკვარ სიწმინდესავით ინახავდა ყველა ქრისტიანული საძმო. ქრისტიანთა დევნის ჟამს იგი ძლევის სიმნივით ჟღერდა რომის კატაკომბებსა და იუდეის გამოქვაბულებში. აღდგომის ღამეს ქრისტეს აღდგომის სიხარული სულიერი ნათლის ტალღებად იღვრება ყოველი მართლმადიდებლური ტაძრიდან და წყვდიათში ჩაფლულ ღამეს სიხარულით სავსე ბედნიერ დღედ აქცევს. ქრისტე აღდგა ამ სიტყვებში ვით მისტიკურ ცენტრში იკვეთება ძველი აღთქმის ყველა რადიუსი, მისი წინასწარმეტყველებანი სახეები და აღთქმანი. ქრისტე აღდგა
am სიტყვების სიღრმიდან, ვით ნათლის უბსკრულიდან, თელ სამყაროს ეფინება სხივები, მათში ჩადებულია აუხსნელი, მიმზიდველი ძალა, თითქოს თვით ქრისტე ეხება ჩვენს გულებსო. Კუდრეთით აღმდგარი ქრისტე გადაგებისთვის მოციქულები სიხარულით ხვდებოდნენ წამებას, სიკვდილს, რადგანაც სწორედაც რომ აღდგომა ეს არის უდიდესი სიხარული სიკვდილზე გამარჯვებისა. აი თქვენ კადრში ხედავთ ძვირფასო ტელემაყურებლებო, სამების საკათედრო ტაძარში არიან ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები, აგვიზანდება პარლამენტის თავმჯდომარე ბატონი დავით ბაქრაძე, აქ გახლავთ ქალაქ თბილისის მერი ბატონი გიგი უგულავა, პარლამენტის წევრები, მინისტრები, აიქვენ კაპში ხედავთ ტოლთა და განსახლების მინისტრ ბატონ კობას უველიანს, რომელიც დღეს უკვე საერო სამსახურში აქტიურად ჩაფული, მაგრამ თავის დროზე სწორედაც რომ ის იყო ერთ-ერთი სტიქაროსანი სამეფო საკათედრო ტაძრისა. აი კაპში ხედავთ საქართველოს პრეზიდენტს ბატონ მიხეილ სააკაშვილს, რომელიც ასევე აღდგომის ლიტურგიას და ამ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ესრება. სწორედაც რომ ქართველი ერის ერთობა გამოიხატება მისი როგორც ერის ასევე ბერის ერთობაში, რაც არის ყოველთვის რაც იყო და იქნება ჩვენი ერის სიძლიერე და სიმტკიცე. აი მორწმუნე მრევლი მიემართება უფროსურე ტოვებენ ტაძარს, გამოდიან გარეთ, რათა აღასრულონ აღდგომის ლიტანიობის რიტუალი. ხშირად ისმის ხოლმე კითხვა, თუ მაშინათვე რატო არ გამოეცხადა აღდგომილი მაცხოვარი იუდეველებს. ეს კითხვა თავის თავად არასწორია, რადგან რომ ყოფილიყო რაიმე იმედი იმისა, რომ ისინი ამით აღდგომას ირწმუნებდნენ, უფალი არ დააყოვნებდა და ყველას გამოეცხადებოდა, მაგრამ ეს იმედი არ არსებობდა, რაც აჩვენა თვით ლაზარეს აღდგინება. მიუხედავად იმისა, რომ ოთხი დღის მკვდარი აღადგინა მაცხოვარმა, ამის თვითმხილველებმა მაცხოვრისადმი რწმენა კი არ განიმტკიცეს, არამედ პირიქით მოინდომეს ქრისტეს და ლაზარეს მოკვლა. არ იქნებოდა აღდგომა, რომ არ მომხდარიყო დაცემა. ანუ აღდგომის მიზეზი იყო ის, რომ ედემის ბაღში მოხდა ადამის დაცემა. ფეხზე წამოყენება მას სჭირდება, ვინც წაქცეულია, რადგანაც მას ვინც ფეხზე დგას, რაში ჭირდება აღდგომა, ის ისედაც ჯანსაღია და ფეხზე დგას. და ასევე აღდგომაც ადამის დაცემიდან გამომდინარე მოხდა. გრიგო ღვთისმეტყველს აქვს ესეთი აზრი, რომ როგორც ვიცით, მოხდა ადამისა და როგორც ადამიანის ასევე ანგელოზების დაცემაც, და გრიგო ღვთისმეტყველი ადამიანსა და დემონის დაცემას შორის ერთადერთ განსხვავებას ხედავს. დემონი საბოლოოდ წარწვდა ღვთაებრივი ნათილის საუკუნოდ ჩაქრამაში და ესეთ რამეს ამსგავსებს, რომ აი როგორც სანთლის ალიქრება ქარის დაბერვისაგან, ასევე მოხდა ეშმაკში. ხოლო ადამიანში კი ადამიანის დაცემას კი ადარებს ჩამქრალ კოცონს, სადაც ფერფლის გროვის ქვეშ ჯერ კიდევ ჩუტავს ნახში და მისი გაღვივება ჯერ კიდევ შესაძლებელია, და ეს ნახშირი თუ გაღვივდა, აუცილებლად ცეცხლისალად იქცევა. და აღდგომით სწორედ მოხდა ის, რომ მაცხოვარმა თავისი ღვთაებრივი ბუნებით ადამიანის ბუნება
სუსტად იმ ცეცხლის ალად აქცია და აღადგინა. ამიტომაც არის ესეთი უდიდესი დღესასწაული აღდგომა და ამიტომაც ესე განსაკუთრებულად დღესასწაულობს მას მართლმადიდებლური სამყარო. Surfașul telemacurat laborul, frondel, abdomis, saltul liturgis, translația, sa zgodeburu, mauzco, bliseterši, uzgobit, me, tacmi, dismidainus, sahelobist, azris, sinam zvari, decanozi, Mikhail Bukia, caukis, bertas, mamata, monastris, arhimandriti, mama, šio, varatshelia, da, samobisa katedru, azris, decanozi, Mama Gheorghe Tseroze. Dres Christes aghdgoma da amitom matshoris mtvetit aghdgoma ertgvari tsentraluri temats ki ari ai am chveni saubris ai pirveli natsilisa rogorc mamashi obdzanebda da tsminda mamebis gamonatkvamebi mjelobebi ovisminet chven da mata shedarebit ikneb arts ki ghirdes amis tkma magram mains minda chven smenels da maqurebels უთხრა რომ არაჩვეულებრივი ფრანგი მწერალი ერიკ ემანუელ შმიდტი თავის პატარა მოთხრობაში პატარა ნაწარმოებში პილატეს სახარება ეს არის რაიმე აპოკრიფეს ჩვეულებრივი ლიტერატურული ესეთი ნაშრომია თხრობა რაღაც ესე იგი დრამატული გარკვეულად ესე იგი თხრობა არის სადაც თითქოს პილატე განიზრახავს დამოუკიდებლად ჩაატაროს გამოძიება იმისა თუ სად წავიდა მაცხოვარი და ის მიადგება არ ვიცი ღირს კი ახლა მეტის თქმა რომ ეს ციგნი ქართულადაც არის ნათარგმნი და დასკვნა და თვითონ ეს ავტორის ეს პოზიცია არის სწორედ ძალიან გასაკვირი და საინტერესო და ჩვენთვის მისაღები და ამ გაგებით საინტერესო და ყურადსაღები რომ მთავარი სათქმელი იქ არის სწორედ ის რომ იესო მაცხოვარი აღდგა მკვდრეთით და უფრო შეიძლება ითქვას რომ უფრო ღრმა თეოლოგიური სვლაც აქვს ამ წიგნის ავტორს კერძოდ ის რომ ფილიპე რომელიც მკვდრეთით აღდგა მაცხოვარს ნახავს არ გააჩნია მისი რწმენა სარწმუნოებრივად ის ესე იგი არ ფერს არ იცვლის ეს ადამიანი არ შეიცვლება ხოლო პილატე ამ ნაწარმოებში რომელსაც ვერ ეღირსება ესე თქვა თუ კეთაღდგარი მაცხოვრის ხილვა თუმცა ესე როგორც მოგახსენეთ Олад мец на парадис, да укунити, укунитися. Ай, мис маутмидесобан цармосткоа, асамаглебели, цискрис асамаглебели, олдацмида самебис садидебели да сагалобели, рац момасаубелия, сахто, сахуребис, литургис, сахуребис, ано, сахдгомо, сахуребис да сацкисиса. სამების საკათედრო ტაძრის ვაჟთა გუნდი რომის ხელმძღვანელით გახვალთ ბატონი სიმონ ჯანგულაშვილი სწორედაც რომ აღასრულებენ ახლა აღდგომის საგალობელს აქვე მინდა აღნიშნო ძვირფასო ტელემაყურებლებო მისი უწმინდესობის
გასაკვირველი არაერთი ღვაწლი და მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეული ღვაწლი სწორედ ის არის, რომ დღეს ქართულ ტაძრებში აღევლინება ძირძველი უძველესი სამხმოვანი გალობა. Სწორედაც რომ მისი უწმინდესობის კურთხევით და მისი მამობრივი მზრუნველობით შეიქმნა ზუსტად ეს გუნდი და არაერთი გუნდი მგალობელთა საქართველოში. Ჩვენ უგალობთ ქრისტეს აღდგომას და იოანე ოქროპირის სიტყვებით რომ თქვა სიცოცხლის სიკვდილზე გამარჯვება გამოვაცხადეთ. სადაა ჯოჯოხეთო საწერტელი შენი, სადაა სიკვდილო ძლევაი შენი. ამავე დროს საკუთარი თვალით ხედავდა გვესმის საშინელი ამბები, რომ სიკვდილი ჯერ კიდევ დაწრძის თავის ცელით ჩვენს გარშემო. ვიგებთ რომ მიხოცებიან ჩვენი ახლობლები, ახალგაზრდები და ძვირფასი ადამიანები. Aș rata mă rog să le băi să se harulă să nu vă să se scrie și să se მაგრამ დღევანდელი დღე სწორედაც რომ არის გამარჯვება აი ამ სიკვდილზე და გასაკვირველია ადამიანები რომლებიც რწმენით და გასაკვირველია სიყვარულით მიახლებიან უფალს მათ იმ მართალი რწმენით მართალი სიყვარულითა და მათი წრფელი დამოკიდებულებით ღვთის შემეცნების შედეგად სწორედ თითოეული ადამიანს ელოდება ცხონება და ელოდება გადარჩენა. მაგრამ ამაში რასაკვირველია უპირველეს ყოვლისა უნდა მონაწილებდეს ადამიანის თავისუფალი ნება. ღმერთს ადამიანი ჯოჯოხეთისთვის არ შეუქმნია, ღმერთს ადამიანი წარწმედისთვის არ შეუქმნია. ღმერთმა ადამიანი შექმნა მარადიული ნეტარებისთვის, ცხონებისთვის, სასუფევლისთვის და სწორედ ამის დასტური იყო და არის ისიც რომ ცოდვით დაცემული კაცობრიობის გამოსახსნელად თავად უფალი მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე განკაცდა. როგორც იოანე ღვთისმეტყველი ამბობს, ეს რაც შეიყვარაო ღმერთმა სოფელი რომ თავისი მხოლოდ ჩობილი ძე მოსაო მას ცოდვათა გამოსახსნელად და გამოსასყიდად. ასე რომ დღევანდელი დღე ეს არის სიხარული. Христос Анести, Христос Воскреси, Свит
Ai mis ma ucmende sobam sam enaze kartulat, perdznulat da rusulat tsarmostkva agdgomis molotsvis sagalobeli. Ai rogor tsegan mogaxsene tsilvas esreba საქართველოს პრეზიდენტი ბატონი მიხეილ სააკაშვილი სწორედ ახლა ის მაუწმინდესობა მიულოცა მას ბატონი პრეზიდენტი მეუღლესთან ერთად იმყოფება წირვაზე დესისა და უნეტარესისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და მცხეთა თბილისის მთავარების კაბოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტისა დიდისა, მეუფისა, მამისა, ჩვენისა, ილიასათვის და მაღალყოლად უსამდელოესისა ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტისა დანიელისათვის და მაღალყოლად უსამდელოესისა მაცხოვარმა კაცობრიობის ორი ისეთი უდიდესი მტერი დაამარცხა, რაც არის სიკვდილი და ცოდვა. ეს ორი მტერი ადამიანში ღვთისურჩობის შედეგად შემოვიდა. Როცა ადამი სამოთხეში იყო, მან არიცოდა არც სიკვდილი, არიცოდა არც ცოდვა და შიში. რა თქმა უნდა, არიცოდა არც სირცხვილი. ეს ყველაფერი ადამში მას შემდეგ შემოდის, რაც ის ღმერთს ეურჩება. იმიტომ რომ როგორ შეიძლება ადამიანი სიცოცხლესთან ახლოს იყოს და სიკვდილი იგმოს, ასევე შეუძლებელია ადამიანი ჭეშმარიტებას ემორჩილებოდეს, ჭეშმარიტებას მიყვებოდეს და მან ცოდვა ჩაიდინოს. Იბადება უნებრივი ადამიანს გაუჩნდება კითხვა, თუ როგორ დაამარცხა აღმარმა მაცხოვარმა სიკვდილი, თუ ადამიანები დღეს მაინც ისე უკვდებიან და ყოველი ვიცით, რომ ყოველი ადამიანი დედის მუცლიდან იბადება და შემოდის ამ ქვეყანაზე და სიკვდილის მეშვეობით კიდევ ადამიანი გადადის იმ ქვეყნად. ანუ სიკვდილი არის საშუალება იმისა, რომ ადამიანი ამ სოფლიდან გადავიდეს იმ ქვეყნიურ სამყაროში. მაგრამ ისინი, ვინც ქრისტეში კვდებიან, ანუ ადამიანი, რომელიც მორწმუნეა და მართლმადიდებლურად, ანუ სარწმუნოებრივად ცხოვრობს, მისთვის სიკვდილი უკვე აღარ წარმოადგენს უსხულს, ჯოჯოხეს და ასე შემდეგ. არამედ მისთვის უკვე სიკვდილი ეს არის გადასვლა იმ სამყაროში, ანუ დაბრუნება საკუთარ ადამიანის პირვანდელ მდგომარეობაში. და ეს ყველაფერია მაცხოვარმა მოიტანა თავისი აღდგომით. ანუ აღდგომით მაცხოვარმა გახსნა სასუფევლის კარები და უკვე ადამიანისთვის შესაძლებელი გახდა ის, რომ ის შესულიყო ცათა სასუფეველში. ცოდვით დასნეულებული ადამიანი მხოლოდ შეიძლება ქრისტეს მეშვეობით განიკურნოს, რადგანაც მაცხოვარი არის მაკურნებელი საშუალება ცოდვისგან. როდესაც ადამიანმა აღმოაჩინა მაგალითად სურდოს წამალი, თქვა რომ ჩვენ დავამარცხეთ ეს ავადმყოფობა, ასე რომ ავადმყოფობის საწინააღმდეგო წამლის აღმოჩენა ამ ავადმყოფის დამარცხებას ნიშნავს. მაცხოვარმა კიდე კაცობრიობას მისცა ისეთი წამალი, რომელიც თვით ავადმყოფობის მიზეზებს კურნავს, ანუ ცოდვას, რომლისგანაც წარმოიშვა ყველა სხვა დანარჩენი ხორციელი თუ სულიერი ავადმყოფობები. ცემა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა აწლა მარადის და უყუნითი უყუნის ამდე. თუ ადამიანები დღესაც ცოდავენ, ეს სრულებით არ ნიშნავს იმას, რომ თითქოს და მაცხოვარს არ დაემარცხებინოს ცოდვა, არამედ ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ადამიანს ჯერ კიდევ არ დაუწყია იმ წამლის მიღება, რომლის მეშვეობითაც ის შეიძლება განიკურნოს, ანუ მას არ დაუწყია მართლმადიდებლური ცხოვრება და ამიტომაც ის ჯერ კიდევ სნეული რჩება.